მოგესალმებით, მე ეკონომიკის დოქტორი და პროფესორი ვახტანგ ჭარაია გახლავართ. ბიზნესსა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის აფილირებული ლექტორი. ჩვენი კვლევის მიზანია ხელი შეუწყოთ ფინანსურ რესურს დამწუდომას, განსაკუთრებით პანდემიის და პოსტპანდემიური პერიოდის გათვალისწინებით. მოგეხსენებათ, საქართველოში ფინანსურ რესურს დამწუდომა არც პანდემიამდე გახლდათ განსაკუთრებული შესაძლებლობებით გამორჩეული და ამას ადასტურებდა როგორც ადგილობრივი გამოცდილება, ასევე საერთაშორისო რეიტინგებში ჩვენი პოზიციები, თუმცა რეიტინგებსაც თავი რომ გავანებოთ, ალბათ ეს შეუიარაღებელი თვალითაც ისედაც ნათელი იყო. საბოლოო ჯამში ეს სირთულე ქმნიდა პრობლემებს ბიზნეს სექტორისთვის, რომელიც აისახებოდა სახელმწიფოზეც და შედეგად ქონდა მიუღებელი კეთილდღეობა, რომელიც ესეც ჩვენ უნდა ქონოდა ბიზნესის წარმატების შემთხვევაში. ჩვენი კვლევის მიზანია მცირე, საშუალო და მიკრობიზნეს შეუწყოთ ხელი იმისთვის, რომ მათ შეძლონ განსაკუთრებით პოსტპანდემიურ პერიოდში უკეთესად მართონ თავიანთი ბიზნესი. კონდეთ უკეთესი ფინანსურ რესურსთან წვდომის შესაძლებლობა, ამით განავითარონ როგორც საკუთარი ბიზნესი, ასევე ხელი შეუწყოთ სამუშაო ადგილების შექმნას, ეკონომიკის გაჯანსაღებას, ეროვნული წარმოების შექმნას და ასე შემდეგ. ჩვენი მიზანია, როგორც საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის, ასევე ადგილობრივი გამოცდილების და ჩვენი კონკრეტული მიგნებების სიახლეებზე დაყრდნობით ისეთი რეკომენდაციების შემუშავება, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს. ჩვენ ვთვლით, რომ მიზანშეწონილია ჩვენი რეკომენდაციების გადაწყვეტილების მიმღებირებთან ადვოკატირება, ჩვენ თავადვე მოვახდინოთ და გამოვიყენოთ ამისთვის ჩვენს ხელთ არსებული ყველანაირი რესურსი. ჩვენი მთავარი მიზანი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ შევისწავლოთ წარსული, გავანალიზოთ აწყვან, გამოვიკვლიოთ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა, არამედ ის, რომ ამ ყველა რესურსის გამოყენებით ჩვენ შევძლოთ გარკვეული რეკომენდაციების შემუშავება, რომლის ადვოკატირებასაც ჩვენ თავადვე შევძლებთ გადაწყვეტილების მიმღებ პირთან. ძლიერი მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესი ჩვენი საზოგადოების ღირსეული ცხოვრებისა და ჩვენი სახელმწიფოს გამართულად ფუნქციონირების უალტერნატივო მომავალია. ეს იქნება ციული სხვა ქვეყნებისთვის წარმატებით აპრობირებული თუ სრულიად ინოვაციური გზებით ჩვენ გვსურს, რომ ჩვენი ბიზნეს სექტორის შესაძლებლობები გავაძლიეროთ, რაც საბოლოო ჯამში თითოეული ჩვენგანი ცხოვრების დონეს მართლაც რომ გააუმჯობესებს. ასევე ჩვენს ერთ-ერთ მთავარ მიზნეს წარმოადგენს ის, რომ სხვა ახალგაზრდებს დავეხმაროთ იმის გათვითცნობიერებაში, თუ რამდენად გამოყენებადია კვლევით პროცესებში ჩართულობა რეალურ ცხოვრებაში.